ჩვენ ვიმყოფებით ჩემი მკვლელობის სპეცოპერაციის დამასრულებელ ეტაპზე. მიხეილ სააკაშვილის მკურნალი ექიმების განცხადების შემდეგ Facebook სტატუსს ავრცელებს. კლინიკა ვივამეტში გაკეთებული განცხადებების დიდ ნაწილს ტყუილს უწოდებს. მიმართავს ხელისუფლების წარმომადგენლებსაც და პასუხობს ირაკლი კობახიძის განცხადებებს სააკაშვილის ოჯახის ფინანსებისა და კორუმპირებულობის შესახებ. ვივამედის ექიმების განცხადებას ტყუილს უწოდებს სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრიც. გიორგი გრიგოლია ამბობს, რომ პაციენტის სანახავად მისვლისას სამედიცინო დოკუმენტაციას ყოველთვის გულდასმით ეცნობოდა. ნატა ჭელიშვილი გააგრძელებს თემას ვრცლად. როგორ უპასუხეს ვივამედის ექიმებს მათმა კოლეგებმა, მიხეილ სააკაშვილმა და მისი ოჯახის წევრებმა? Sopa, randainime tot este înclinat, vivam, ceva, uita, Mihail Saakashvili, liste de Giulia Alasania, man, Mihail Saakashvili, smouta, da, sa, cu obita, șeleba, it, cu asrom, man, medist, armament, genes, cu ce, na, is, sa, cu obita, omel, fac, Mihail Saakashvili, omel, trei ure, i, cam, sa, ca, pe tana, Giulia, tu, ce, gizle, cu it, frat, e, sa, cu te, sa, celeba, sa, cu obita, medist, armament, genes, bisum, hridan, rase, em, sa, hureboda, ce, na, het, cu clinica, vivam, ceva, ca, te, buligan, sa, de basa, ირაკლი კობახიძის მხრიდან გაკეთებული განცხადება, სადაც ისინი ამბობდნენ, რომ თითქოს ოჯახია დამნაშავე იმაში, რომ მიხეილ სააკაშვილი არ ჭამს კონკრეტულ საკვებს. Poi mi-ți da zâliam silobli roș, răgază șe nigbuli cu pili cabide, dar gămem chilă, dar nu cu ochi cu ochi te roai mai întâi cum o ați ne dăm nașave. Da, moi sfina ara e tcheu ta sa bute pe ei. Sua da mi e ni mot am lulita. Mi se organi si arim zime metale pe. Da ca rogor pe grob se gro. Ram ne ni tu e gazle pe sa esem comare uva si adam mi e da rogor si e zile pe ei cu ei be bode si normal nu rate se tia adam mi e ni romel se ușe ta re zime metale pe adam mi e ni mot am lulita. Da veri grep sa coeps. Ეს არ არის მე იქიმას ხა? ბატონო, ხო და აბაბაში რა საკვები მოუტანეთ აი ხა მიხეილ სააკაშვილს? თუ შეგიძლიათ თქვით, რომ ექსპერტებს არც უნახავთ არანაირი ანალიზის პასუხები, ისე გააკეთეს კომენტარი. რომელ ექსპერტებს ძალიან მაინტერესებს? ამერიკელებმა ყველამ ნახეს ყველაფერი. ხა ბატონო გიორგი. ქართველებმა სხვათა შორის როგორ არ ნახეს ვერ გავიგე იმ პატინს ეგიმელაცა. რამდენიმე კონსული ბატონო. რამ საჭმელები მოიტანეთ ამ წელს? თუ შეგიძლიათ გითხრათ საჭმელები. ხო გაჩვენეთ ყველაფერი გადაიღეთ. Da, mete e chiar agaj ca ceva. Ei si copt, catmis la harci. Ei saris chadi, ei saris ala de bi, vasilis ca ce te mule, ei saris chocolati, ei saris puri. Ca mete era una imos. Ei trei are. Im dozit calorajii rasat. Ne calorajii argamizom. Me vinti rasa udile ce mșuș mi imos. Ima ze mă zveri. Mi arusi mi arzoma. Me vinti rasa udile risi mi geba ce ulie ce mșuș. Ama ze mă zveri. Ama ze zveri ce psoce. Sore ti mi imame mi zeti truari moța mule. Market magalitat zondit rom amos sagwebi am khers khul ara zond ara zondit ar miigebs ar iigebs ka batono giuli irakli kobakhis ganchadebazet rom visaobrat aman kho aseti ragat ro 170 milioni aks mokhojili kartuli khalki saidano romeli kartveli khalkis kharbzi ak mokhojili zalyan maintereseps eti damisabutor damisabuton aba sabutebit sadama gramak mokhojili es khoneba khalk titko ramdeni ak mokhojilis daitvalor madlob ai qela dinsa ekhla movida choda თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით მიხეილ სააკაშვილის დედას გიულია ალასანიას, რომელიც კლინიკა ვივამედის განცხადებას და ასევე ქართული ოცნების წევრის ირაკლი კობახიძის განცხადებას გამოეხმაურა. ამ განცხადებას ასევე Facebook-ის საშუალებით გამოეხმაურა მესამე პრეზიდენტიც. Clinica Viva Medis ექიმების პრესკონფერენციაში სიმართლე მარტო ის იყო, რომ ჩემი სიტუაცია მძიმეა და სწრაფად უარესდება და რომ პრაქტიკულად კლინიკა ვერაფერს აკეთებს. დანარჩენი ყველაფერი იყო ტყუილი. Ამ კლინიკაში უარი თქვეს ჩემი მთავარი დაავადებების მკურნალობაზე. Კერძოდ, მძიმე მეტალებით მოწამვლის, ანორექსიისა და კახექსიის მკურნალობაზე. Არავის ისე არ სურს სიცოცხლე, როგორც მე. Მინდა მოვესწრო უკრაინის გამარჯვებას, რაც ხელის გაწუდენაზეა და ყველა პუტინისტის აღსასრულს. Მინდა მიუმართო ოლიგარქის გოშიას, 1 მილიონი კი არა, 1 თეთრი არ წამიღია საქართველოსდან. Და სადმე ამდენი ფული რომ ქონოდეს, ბოლო მიწის ნაკვეთს არ გავყიდით ადვოკატების ხარჯებისთვის დასაფარად. სიმართლე არის ერთი, ყველაფერი ეს ჩდება მარია ზახაროვას განცხადების კონტექსტში. ჩვენ ვიმყოფებით ჩემი მკვლელობის სპეცოპერაციის დამასრულებელ ეპიზოდზე და ამაში მონაწილეობენ პარლამენტარები, ჟურნალისტები, ახლა უკვე კლინიკა. მოვუწოდებ საქართველოს
საქართველოს და მსოფლიოს. Არ მისცემ დანაშაულებრივ კორპორაციას თავისი ბოროტის ზრახვების აღსრულების უფლება. Clinica Viva Medici Zurab Chaidze თქვა რომ სახალხო დამცველის კონსილიუმის მხრიდან გაკეთებული განცხადებები იყო ტყუილი და რომ კონსილიუმი მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის საკითხში ჩართული არ არიან ამ განცხადებას ჩაიძის ამ განცხადებას გამოეხმაურნენ სახალხო დამცველის კონსილიუმის ექიმები და როგორც ისინი ამბობენ ეს განცხადება რომელიც ზურაბ ჩაიძის მხრიდან გაკეთდა არის სიცრუე და მათი თქმით ისინი მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას სწორედ კლინიკა ვივა მედის ისტორიების საფუძველზე შეისწავლიან. Anu, tu copii la iseti viziti, baton Gheorghe, roți să-ți tucă în șefă, deci Mihal Saakashvili, Mosana Huleblă, da, m-a gătat clubze, are nărit, doma ar condat. Da, ise. Ar copii la, ar cercesă de ar copii la, ise ro, analiză vizita, proiectul care este de-a gătărea ce vedească. Clinica Viva Medici, Clinica Viva Medici, ექიმებმა special briefing-ი გამართეს მათ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ისაუბრებს, თუმცა ერთადერთი, რასაც Clinica Viva Medici, ექიმები ამბობდნენ, იყო ის, რომ მიხეილ სააკაშვილი საკუთარი ნებით არიღებს საკვების გარკვეულ რაციას, როგორც უკვე ნახეთ მიხეილ სააკაშვილის დედამ გიულია ალასანიამ მედიისთვის, ესე ვთქვათ, გვაჩვენა კადრები, სადაც ის რაციო საკვების რაციონი აჩვენა საზოგადოებას, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი ყოველდღიურად იღებს. Ასევე დღეს მიხეილ სააკაშვილის ადვოკატს პენიტენციური სამსახურისგან გადაეცა კადრები, რომელიც კლინიკა ვივა მედიდან მან რამდენიმე დღის წინ გამოითხოვა.